გაცნობთ რამდენიმე ინფორმაციას პროცედურული ხარვეზების შესახებ. დიდუბის ნომერ მე-14 საარჩევნო უბანზე რამდენიმე პროცედურული ხასიათის ხარვეს ჰქონდა ადგილი. Комиссиям ამასთან დაკავშირებით დაწერა ახსნა განმარტება და რა თქმა უნდა კანონმდებლობის თანახმად საჭიროების შემთხვევაში აღნიშნულზე იმსჯელებს ზემდგომი საოლქო საარჩევნო კომისია და მიიღებს შესაბამის კანონისმიერ გადაწყვეტილებას. Გარდა ამისა, გავრცელდა ინფორმაცია, რომ დიდუბის ნომერ მერვე საარჩევნო უბანზე არ იყო ჩანაწერთა წიგნი. Ჩვენ გადავამოწმეთ აღნიშნული ინფორმაცია და საარჩევნო უბანზე არის კანონის თანახმად საარჩევნო ჩანაწერთა წიგნიც და სარეგისტრაციო ჟურნალიც. Გარდა ამისა, მინდა მოგაწოდოთ კიდევ ერთი ინფორმაცია. Სავარაუდოდ ადგილი ჰქონდა გარკვეულ სტამბურ შეცდომას, როდესაც სტამბაში მოხდა ბიულეტენების ბლოკნოტება დაკინძვა. ერთმანეთს შეერია დუშეთისა და ლაგოდეხის მაჟორიტარული საარჩევნო სისტემის ბიულეტენები, სულ ორი ბლოკნოტი არის ასეთი, აღნიშნული ხარვეზი ამ ეტაპზე არის გამოსწორებული, თუმცა ის ბიულეტენები, რომლებიც დუშეთის ოლქისთვის იყო განკუთვნილი და რომელიც გამოყენებული იქნა ლაგოდეხში, კომისია იმსჯელებს აღნიშნულ საკითხზე და კანონის თანახმად იქნება გაბათილებული.